საკრებულოს სხდომაზე დღეს ერთმანეთს უმრავლესობის დეპუტატები ნატო ქათამაძე და ნიკალ ატარია დაუპირისპირდნენ. როგორც ნატო ქათამაძე აცხადებს, შეპესი ანასტასია სამი ოთარის ძეგლის მიმდებარე ტერიტორიაზე 417 კვადრატული მეტრის ფლობელია და ტერიტორია იჯარით აქვს აღებული, ხოლო ამ კომპანიის 60%-იანი წილის მფლობელი დეპუტატ ლატარიას დედა დალი ლატარიაა. თუმცა თავად ნიკა ლატარიას განცხადებით, ეს ფაქტი სიცრუეა და დედამის აღნიშნულ ფართთან არანაირი კავშირი არ აქვს. იგავი წერია, რომ 40% წილის მფლობელი არის ფაქტია გაგუა, 60% წილის მფლობელი არის დალი ლატარია, რომელიც არის ნიკოელი. ეშლება, გადაგონანო დალი ლატარია აღარ არის იქ და დამძლებელი მინარი თაიმიდან ისიც კითხავენ გონ უკვე წლებია ის რომ 3-4 ძეგლის უკან მშენებლობა არ უნდა წარმართულიყო და წინამოწევის საკრებულომ არაკანონიერი გადაწყვეტილება მიიღო და მაშინდელმა ხელისუფლებამ დაუშვა შეცდომა ეს კარგად ვიცით პროკურატურაშია საქმე დღემდე და ჩვენ ვუკეთებთ იმას რომ ადგინ მოლაცვლეს ვაძლევთ სხვაგან სხვა ადგილს უკვე არან ანაგაგუას რომელმაც პირველად აღნაგობის ფორმით მიიღო ეს ფართი ამეთ უკვე შეპესი ანასტასიას რომლის დამფუძნებელი უკვე არის არა ნანაგაგუა თავად არამედ ნანაგაგუას მიშვილი ხატია გაგუა და 40% წილის ფლობელი და 60% წილის ფლობელი არის დალი ლატარია ნიკა ლატარიას დედა რამაც მიტომაც გააღიზიანა ნიკა არა ქალბატონატოს სწორი ინფორმაცია ანუ შეუძლია გადაამოწმოს დედა ჩემი ნამდვილად არ არის იმ შეპესი ანასტასიას დამფუძნებელი იყო პერიოდი დაახლოებით ალბათ 3 წლის წინ, როდესაც მე როგორც ბიზნესმენი შემოთავაზეს, კინო საქართველოს მიმდებარე მიწის ნაკვეთზე რაიმე ბიზნესი წამოგვეწყო, თუმცა როგორც გაირკვა მე სადავო თემა იყო, კიდან გამომდინარე ჩვენ გამოვედით მაგ შეპესედან, ანუ დედაჩემი აქედან გამომდინარე მის მერე მან ჩანს კიდეც არის სხვა დამფუძნებლები, არის მის მერე დავა უბრალოდ კალბატონატოს ეთყობა არ ქონდა სწორი ინფორმაცია და ურჩევ რომ გადაამოწმოს